Ubeduri შემთხვევა ბათუმში ხიმშიაშვილის ქუჩაზე კორპუსის მე-9 სართულის აივანი ჩამოიშალა, რასაც ორი ქალბატონის სიცოცხლე ემსხვერპლა. Დაშავებული მამაკაცი კი საავადმყოფოშია მოთავსებული. Როგორც ქალაქის ზედამხედველობის სამსახურში აცხადებენ, აივანი ავარიული იყო, რომლის კონსტრუქციაც ოჯახმა დაახლოებით 20 წლის წინ თვითნებურად შეცვალა, რა გახდა ბათუმში საცხოვრებელი კორპუსის აივნის ნგრევის მიზეზი, ამას ექსპერტიზა დაადგენს. Ხიმშიაშვილის 43 ნომერში მე-9 სართულის აივნის ჩამონგრევისას 35 და 37 წლის ქალბატონები დაიღუპნენ. Ერთი მამაკაცი კი დაშავდა. Კორპუსი დაახლოებით 30 წლის წინ აშენდა. Მეზობლები ეჭვობენ, რომ ავარიული სიტუაცია შენობის სიძველემ გამოიწვია. Ერთ-ერთი გარდაცვლილი ქალბატონი სახლის მეპატრონე იყო, ხოლო მეორე ოჯახის ნათესავი. Სამაშველოს სამსახურის უფროსის თქმით, ჩამონგრევისას ოჯახში სტუმრად მყოფი მამაკაცი მე-8 სართულის აივანზე დაეცა, რამაც სიკვდილისაგან იხსნა. Ადგილზე რამდენიმე საათის განმავლობაში იყო მობილიზებული საპატრულო და სამაშველო სამსახურები. Დილისაც საათ 45-ზე შემოვიდა შეტყობინება, რომ ქალაქ ბათუმში ხიმშიაშვილის 43 ნომერში 9 სართულიანი სახლის მე-9 სართულიდან მოწყდა ბალკონის კონსტრუქცია და გადმოყვა 3 ადამიანი. Საბედნიეროდ ერთი ადამიანი შემორჩა მე-8 სართულზე და მის სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება, ხოლო ორი ქალბატონი გარდაცვლილია. გავიგეთ, რომ ესეთი უბედურება მოხდა, რომ მოვედით, მოხდარიყო ეს. Ესენი ყველა მოსულიყო ეს სასწრაფები და ეს მე რომ მოვედ. Ანამდე როგორ მოხდა, რანაირად არ ვიცი. ვიცით, რომ ძველი აივანი მოსკდა და გადმოვარდა, ეს ვიცით ხოლმე. Ბური ბავშვები ყავს, ობლებია, უქმაროდ გაზარდა ქალმა ახალგაზრდა ქალია სულ. ბათუმის მერიის წარმომადგენლების განცხადებით, აივანს 30 სანტიმეტრიანი მიშენება 15-20 წლის წინ თვითნებურად მიამატეს. ზედამხედველობის სამსახურის უფროსი ბათუმელებს ფართის თვითნებურად მიშენებისაგან თავის შეკავებას ურჩევს. მოქალაქეებს კი მოუწოდებს შენებლობის ნორმების დარღვევის დაფიქსირების შემთხვევაში მერია შეატყობინონ. Არსებული აივანი არის ხანძლების დროის ნაშენი დაახლოებით 20-30 წლის წინ. Არის მიშენება 30 სანტიმეტრის ოდენობით და მე ვინდა ვისარგებლო შემთხვევით და ნებისმიერ მოქალაქეს ყველა ბათუმელს მოუწოდო, რომ იმ შემთხვევაში თუ კი აღმოჩნდება, რომ უნებართვოდ აწარმოებდეს მოქალაქე მიშენებას, ნებისმიერ მოქალაქეს შეუძლია მოგმართოს, თუნდაც სატელეფონო ზარით, ანონიმურად დაცული იქნება და არ არის აუცილებელი განცხადებით მოგმართოს. რა გახდა ტრაგედიის მიზეზი და სახიფათოა თუ არა აღნიშნული კორპუსის სხვა აივნები, ამას ექსპერტიზა დაადგენს.